სევდიან სარკეში და უცხო ღამიდან სანთლებით მისდევენ ყვავები ამ აპრილს პოეტს გარინდებულს როგორც პირამიდა ზარების ტირილში გრიგალი გამაფრენს გუმბათებს აკივლებს ხატების ანთება ჰაერში ირხევა ფრთები ანგელოზების სამრეკლოს წუხილი რომ გაიფანტება ტაძარში შევდივარ მწუხარე ლოცვებით ჩემ სოდვილ სავანეს ქაოსიედება თითქოს ვარ სიზმარში და ერგლევ ქვებია წლეკიან ფერებით ბაღებში თენდება ჩემს ვიწრო ოთახში წამები ქრებიან ჯვარებთან გაივლის ფარული ვედრება წირვებით წამიღებს წამების მწვერვალი ვარდისფერ სარკეში სრული ბერდება თვარესთან ჩამოწვა უვნებო ფერვალი მე ჩუმი მიუყვები ლანდების ასეულს ღამე უდაბნოა ვნება კოშმარია ქუჩაში მცხოვრებს და სახლიდან გაქცეულს შემინდე შემინდე წმინდა მარიამ